ოთონემსაძე საზოგადოებამ პროექტ ჯეოსტარის მეშვეობით გაიცნო, ამასთან უკრაინულ ვოიშიც მიიღო მონაწილეობა. წარმატებულ კარიერულ წინსვლებთან ერთად მომღერალმა ოჯახის შექმნას მოასწრო. მისი მეუღლე თათა კუპრავა გახლდათ. გოგონა 10 წლის მანძილზე ამერიკაში ცხოვრობდა. შემთხვევით პროექტ ჯეოსტარში 20 მოკრა თვალი მოეწონა და ფეისბუქზეც დაამატა. ერთდღესაც თათამ საქართველოში ჩამოსვლა გადაწყვიტა და ჩამოსვლას მალევე ქორწილიც მოყვა. თუმცა ერთად თანაცხოვრებით წყვილი მხოლოდ რამდენიმე თვით შემოიფარგლა. დაშორების მიზეზი კი უცნობია. თათა კვლავ ამერიკაში გაემგზავრა. მომღერალმა კი მაშინ სოციალურ ქსელში ფოტო გამოაქვეყნა ძაღლთან ერთად წარწერით: მე და ის, რომ არ გიღალატებს, აი ის. ამ ორაზროვან სტატუსთან დაკავშირებით ცნობის მოყარე საზოგადოება დაინტერესებული იყო, თუ რას გულისხმობდა მომღერალი. თუმცა დრო ყველაფრის მკურნალია და ოთომ ძველი სიყვარული ახლით ჩაანაცვლა. მისი რჩეული მსახიობი სოფო მეძმარიაშვილია. მსახიობია და აგერ თეატრ გლობუსის დასის წევრია და შეიძლება აქვს სპექტაკლები. ყულმა ერთმანეთი ბათუმში გაიცნო. მათი ურთიერთობის შესახებ საზოგადოება მომღერლის ფეისბუქ გვერდიდან გაიგო. როგორც ჩანს, ოთო ძალიან შეყვარებულია და ეამაყება, რომ მის გვერდით ასეთი ადამიანია. ბათუმში გავიცანი, ძალიან მაგარი გოგოს გვერდით ვარ. უბრალოდ ძალიან მაგარი გოგოა ჩემს გვერდით. ძალიან ბედნიერი ვარ, ძალიან კარგად ვარ. ძალიან დამოუკიდებელი, ძალიან ძლიერი და ძალიან წარმატებული პიროვნება მყავს გვერდში და შესაბამისად ძალიან ბედნიერი კაცია. რამდენიმე თვის წინ ოთომ ახალი სიმღერა და კლიპი წარმოგვიდგინა, რომელშიც ასევე მისი შეყვარებული სოფო მეძმარიაშვილი მონაწილეობს. როგორც ჩანს, წყვილი თავს ერთად ძალიან კარგად გრძნობს და ნახოთ, როგორ განვითარდება მათი ურთიერთობა.